რა იყო მაგრამ საქმე გვაქვს ხო? რა შვილო და ეს სამსახური ახლა კარგი გიშოვნია. სახლიც რა ახლა მშვენიერია რა დაეწუნება ამასა. რაღა დარჩა? რაღა დარჩა? ცოლი ბიჭო, ცოლი! ეხლა აი ტელეფონზე დაურეკავ ძუძუ გოჩასა. მაგის გოგო რო არის თამროე. შენთვის რო გვინდა, ხო იცი? ჩამოივაროთ აგ და პარიღემ გავაკეთოთ რა ნიშნობა რა, მაგის დედას ვატირებ. ესე ბოდიში ის ბატონი ძუძუ გოჩაც აქ უნდა დარჩეს? მაშ შენთან ხო არ დარჩება? აი ეხლა მომისმინეთ აქ ყველამა. არავით არის ძუძუ გოჩაი და არავით არის თამროი, გაიგეთ? მე მყავს საცოლე. და ის უნდა მოვიყვანო ცოლათა. უნდა დამერეკნა თქვენთვინა და უნდა მეთქვა, მაგრამ რადგან არ იშლით ხო გადაწყვეტილი ამბავი არის აი ესა. შენ ძაღლო, სირცხვილია იმდასტანა, უხერხული არ არის კაცო, ვა! უკაცრავად ვისთან? ბატონ ძუძუ გოჩასთან? ბიჭო, დიახ, ნახე ეხლა რა ხდება შენა. ჯერ მარტო 50 ფრთა ყავს ინდაური, 75 სული ყავს ის ბროილერის ქათამი, დედალი. რა ხელა დიდერია იცი? დიდერი კაცია კაცო. ეგრე ბიჭო იმასა იცი? კიდე რა ბიზნესები აქვს მამამისს, ა? მანქანების ბიზნესი აქვს, ხო და ისა იტალიელია თანა. შვილო, თუ ეგრე არის მაშინ ძუძუ გოჩას არ გავკარგა მოყვარი ჰა. გარდი გარტყმო. მოიყვანე თუ კაი გოგოა კაცო ერთი ცოლათა.